და ეს გამოუშვეს, ხო? ხო, პროკურატურის მოთხოვნა იყო, რომ ესე ექნათ გარეშე გერების გარეშე, ხო? საქართველოს პრეზიდენტთან ეს შეხვედრა სადაც დაგეგმილი გვქონდა და ერთმანეთს ბუნებრივია გავუცვალეთ მოსაზრებების შეფასებები შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზე ქვეყანაში. მე ბუნებრივია მქონდა მოსახსენებელი ის თემები, რომელიც დაწყებული იყო თავდაცვის სამინისტროში, რომლის საქმის კურსში იყო პრეზიდენტი და იმედი გამოვთქვით, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება, იმიტომ რომ ეს უკავშირდება სწორედ იმ მთავარ ამოცანას, ეროვნულ ამოცანას ჩვენსას, რომ ევროპის ნაწილი და ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი გავხდეთ, სამხედრო ძლიერებას, ჩვენ თავდაცვისუნარიანობის გაძლიერებას, ამაზე გვქონდა საუბარი. ბუნებრივია, იმედი გამოვთქვით, რომ სასამართლო და გამოძიება წარიმართება ამ ძალიან ეხლა უკვე საზოგადოებისთვის ცნობილ საქმეებზე ღიად, ტრანსპარენტულად და ობიექტური ჭეშმარიტება დადგინდება და საზოგადოება დაინახავს, თუ რა მიღწევები ქონდა არმიას და თავდაცვის სამინისტროს ბოლო წლების განმავლობაში. ვისაუბრეთ ასევე იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში აუცილებელია პოლიტიკური ძალები, განსაკუთრებით პროდასავლური პოლიტიკური ძალები გაძლიერდეს და ქვეყანამ გააძლიეროს ინსტიტუტები და ინსტიტუტები იღებდეს მონაწილეობას ქვეყნის მართვაში.